გამარჯობათ, ვაგრძელებთ ტერმინებზე საუბარს და დღეს ვისაუბროთ დამოუკიდებლობაზე. თვით ინგლისიც კი მსოფლიოს უპირველესი სუვერენი, როგორც ქვეყანა და როგორც სამეფო ტახტი, არ არის დამოუკიდებელი. ინგლისი შედის დიდ ბრიტანეთის შემადგენლობაში. ჩემი აზრით დამოუკიდებლობა როგორც ასეთი არ არსებობს. როგორც ადამიანი არის სოციუმის ნაწილი, ისე სახელმწიფოები არიან მსოფლიოს თანამეგობრობის ნაწილი. და როგორც ადამიანი ვერ იქნება ადამიანი თუ ის არ არის სოციუმში და არ აქვს თავისი ფუნქცია, რომელსაც მოაქვს გარკვეული სარგებელი ამ სოციუმისთვის, რომელიც არის აღქმული ამ სოციუმისგან, ისევე სახელმწიფო ვერ იქნება სრულყოფილი, თუ ის არ არის აღქმული სხვა სახელმწიფოების მიმართ და არ აქვს თავისი ფუნქცია. აქედან გამომდინარე, დამოუკიდებლობა არ შეიძლება არსებობდეს, იმიტომ რომ ნებისმიერი სახელმწიფო არის რაღაცით დამოუკიდებული სხვა სახელმწიფოზე. და მოდით აქვე შევეხოთ თავისუფლებასაც. არსებობს თუ არა თავისუფლება. უნიკალური ქართული ენა თვითონ გვეუბნება რა არის თავისუფლება. ეს არის თავის უფლება. ანუ, როდესაც შენ თავს აძლევ უფლებას, რომ დაიცვა ამ თავის უფლებები. ანუ, მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის თავისუფლება, არის შენი ინტერესების დაცვა. როდესაც შენ ზღუდავ შენს ინტერესებს რაღაცის გამო, ვიღაცის გამო, ეს ნიშნავს შენი თავისუფლების გადაცემა სხვისთვის. ასე არის პიროვნულად ადამიანისთან მიმართებაში და ასე არის სახელმწიფოებრივად სახელმწიფოსთან მიმართებაში. როდესაც სახელმწიფო იზღუდავს თავის თავს რაღაც ინტერესების გამო, რაღაც მოსაზრებების გამო და თავის ასე ვთქვათ, ინტერესებს უნაწილებს ან უთმობს სხვა სახელმწიფოს, ეს არის მისი თავისუფლების შეზღუდვა. როდესაც სახელმწიფო თმობს თავის ინტერესებს, როდესაც პიროვნება თმობს თავის გარკვეულ ინტერესებს, ამ შემთხვევაში პიროვნებას და სახელმწიფოც კარგავენ თავისუფლებას. ჩვენ უკვე ვთქვით, რომ დამოუკიდებლობა იმთავითვე არ არსებობს, იმიტომ რომ შეუძლებელია იყოს დამოუკიდებელი სოციუმში, შეუძლებელია სახელმწიფო იყოს დამოუკიდებელი მსოფლიო თანამეგობრობაში, მაგრამ თავისუფლება არსებობს, ეს არის იმაზე დამოუკიდებული, თუ რამდენად შეგიძლია შენი ინტერესების დაცვა. აქედან გამომდინარე, რაც უფრო მეტ შენ ინტერესს იცავ, შენ ხარ მით უფრო მეტად თავისუფალი. ეხლა რას გულისხმობ, როდესაც ვამბობ, რომ სახელმწიფო თმობს თავის გარკვეულ ინტერესებს, მაშასადამე კარგავს თავისუფლების გარკვეულ ნაწილს. მე გულისხმობ იმას, რომ თუ სახელმწიფო კარგავს თავისი თავისუფლების რაღაც ნაწილს, მაშინ მან სამაგიეროდ რაღაც უნდა მიიღოს. მოდით ამ კუთხით განვიხილოთ 1921 წლის მოვლენები, როდესაც საქართველომ ძალდატანებით, მე გითხარით უკვე, რომ ცნობილი ფაქტია, ნოე ჟორდანიას არ უნდოდა დამოუკიდებლობის გამოცხადება, იმიტომ რომ მან იცოდა, რა ხდებოდა ევროპაში, როგორ ინაწილებდნენ ევროპული ქვეყნები საქართველოს ტერიტორიას და მან არ უნდოდა, რომ საქართველოში მოეშალა რუსეთის სუვერენიტეტი, გამოეცხადებია საქართველოს დამოუკიდებლობა, რომ ხელი არ შეეწყო საქართველოს დაშლას. და საბოლოოდ ისე გამოვიდა, რომ ნოე ჟორდანიამ და სტალინმა ხელი შეუწყოს საქართველოს ოკუპაცია, ანექსიას. რადგან რომ არ მომხდარიყო საბჭოთა ოკუპაცია, მაშინ საქართველოს დაინაწილებდნენ გერმანია, საფრანგეთი, ინგლისი. ზუსტად ისეთივე გეგმები არის დღესაც, არაფრით არ განსხვავდება. იგივე სევრის ხელშეკრულება მოქმედია დღემდე, არავის ის არ გაუქმებია. კი, დაიდო რაღაც ლოზანაში, მაგის შემდგომ ხელშეკრულება, მაგრამ იქ არ წერია, რომ სევრის ხელშეკრულება არის
გაუქმებული და მე ვთვლი რომ გამოინახა ერთადერთი სწორი ვარიანტი და მოხდა საქართველოს ოკუპაცია და ანექსია საბჭოთა რუსეთის მიერ. ეხლა რა შეიძლებოდა მომხდარიყო იმ შემთხვევაში თუ საქართველოში იქნებოდა საქართველოს პატრიოტი მთავრობა და არ გამოაცხადებდნენ დამოუკიდებლობას, ანუ რუსეთის სუვერენიტეტი ისევ ვრცელდებოდა საქართველოს ტერიტორიაზე და მასშტაბადამე საბჭოთა რუსეთი, როგორც რუსეთის იმპერიის სამართალ მემკვიდრე, ჩაიბარებდა ამ ტერიტორიებს. გუბერნიები, როგორც მეფის რუსეთის გადმონაშთი გაუქმდებოდა, რასაკვირველია და მთლიანად საქართველოს ტერიტორია გაერთიანდებოდა იმ საზღვრებში, რომელსაც ჩვენ ახლა მივტირით, იმ საზღვრებში, რაც ჰქონდა დაკავებული რუსეთის იმპერიას კავკასიაში. ანუ ქუთაისის გუბერნია და თბილისის გუბერნია. თუ არ ვცდები, მაშინ აფხაზეთი არ იყო შემადგენლობაში, ზუსტად არ ვიცი, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი ის, რომ 1930-იან წლებში, თუ 31 წელს ლაკობა მოწამლეს და ბერიამ მოწამლა ლაკობა და აფხაზეთი შეუერთდა საქართველოს რესპუბლიკას ავტონომიის სახით. მაშინ ასე საქართველო არ აცხადებს დამოუკიდებლობას და ხდება ერთიანი რესპუბლიკა საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში იმ მიწებით და იმ ტერიტორიით, რომელიც იყო მანამდე. შესაძლებელი იყო, რომ საქართველოს მთავრობას ეწარმოებია მოლაპარაკებები რუსეთის მთავრობასთან კრემლში, საბჭოთა ანუ ახალად მოსულ საბჭოთა ხელისუფლებასთან და რაღაც უპირობო მიერთებით მაგივრად და უპირობო რაღაც ოკუპაცია ანექსიის მაგივრად ნებაყოფლობით შეიძლება რაღაც კიდე აქეთ უფლებები გამოეღლიტა, ასე ვთქვათ, კრემლისგან და რაღაც გარკვეული უფლებები მიეცათ საქართველოსთვის. ანუ როგორც ერთი ქართული ანდაზაა, ჩათრევასო ჩაყოლაჯობიაო, მაინც თუ იცი რომ ჩათრეული ხარ და ჩაგათრევენ, რაღაც გარკვეული იქნებ შემარბილებელი პირობებით მაინც შესულიყო საქართველოს საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში, მაგრამ ესეც რომ არ ყოფილიყო, ის მიწები, რომლებიც იყვნენ გაერთიანებული რუსეთის იმპერიაში, რუსეთის იმპერიის მიერ, ის მიწები დარჩებოდა საქართველოს რესპუბლიკის შემადგენლობაში. ეს არის როგორც 2x2 ამაში მე მგონი არავინ ეჭვი არ ეპარება. კიდევ ვიმეორებ, როდესაც საქართველოს ნებისმიერი ქვეყანა აცხადებს დამოუკიდებლობას, მას უნდა კონდეს იმის უნარი, რომ დაიცვას საკუთარი ტერიტორია მეზობლებისგან, იმიტომ რომ ნებისმიერი დამოუკიდებლობის გამოცხადება ნიშნავს წინა სუვერენის უარყოფას და ახალი სუვერენის მოსვლას, ანუ შენი სუვერენიტეტის დამკვიდრებას ამ ტერიტორიაზე. და როდესაც შენ არა გაქვს იმის ძალა, რომ შეინარჩუნო ეს ტერიტორია, მაშინ დამოუკიდებლობის გამოცხადება არის სამშობლოს ღალატის ფასი. ამიტომ არ უნდოდა ჟორდანიას გამოეცხადებინა საქართველოს დამოუკიდებლობა, იმიტომ რომ მან იცოდა, რომ საქართველოს ტერიტორიას არავინ არ დაიცავდა, რადგანაც საფრანგეთს, ინგლისსაც და შეერთებულ შტატებსაც, გერმანიასაც ჰქონდათ სულ სხვა ერთმანეთისაგან განსხვავებული გეგმები საქართველოს მიმართ და ისინი უბრალოდ დაგლეჯდნენ ამ ქვეყანას. შეიძლებოდა თუ არა რომ ჩვენ გამختარიყავით დაუშვათ თურქეთის მოკავშირე და ასე ვთქვათ რუსეთის წინააღმდეგ გვებრძოლა თურქებთან ერთად. კი, რასაკვირველია შეიძლებოდა, მაგრამ ჯერ ერთი ჩვენ ვხედავთ რა დღეში არიან ქართველები თურქეთში, რამდენმა შეინარჩუნა იქ ქართველობა, ვერავინ ვერ შეინარჩუნა იქ ქართველობა, ვერც სახელი, ვერც გვარი, ვერც ენა და საქართველოს უბრალოდ არ იქნებოდა. შეიძლებოდა თუ არა რომ ჩვენ ყოფილიყავით საფრანგეთის ან ინგლისის მოკავშირეები
და შემოსულიყო მათი ჯარი, ან გერმანიის მოკავშირეები დაუშვათ შემოსულიყო მათი ჯარი და გვებრძოლა წითელი რუსეთის წინააღმდეგ, რასაკვირველია შეიძლებოდა, მაგრამ არც თურქეთის იმპერია, არც რუსეთის იმპერია არ მოითმენდა კავკასიაში სხვა იმპერიის შემოსვლას. ეხლა ცოტა გაგვიგრძელდა საუბარი, მაგრამ მგონი ეჭვი არ გვეპარება, რომ დამოუკიდებლობა არ არსებობს, მივედით იმ დასკვნამდე, ხოლო თავისუფლება არსებობს, მაგრამ თავისუფლებას სჭირდება დაცვა და თავისუფლება შესაძლებელია იყოს განაწილებული, ასე ვთქვათ. შეიძლება შენი თავისუფლების რაღაც ნაწილი სხვას დაუთმო, მაგრამ სამაგიეროდ რაღაც მიიღო. და ამისათვის ძალიან კარგი მაგალითი იყო 1921 წლის მოვლენები, როდესაც საქართველოს შეეძლო თავისი დამოუკიდებლობის და თავისუფლების დათმობა რაღაც შეღავათების საფასურად. თუნდაც იმ პირობით, რომ ის მიწები, რომლებიც იყო რუსულ იმპერიაში და მე მგონი საბჭოთა რუსეთის არ იქნებოდა ამის წინააღმდეგი, შენარჩუნებულიყო საქართველოს რესპუბლიკის შემადგენლობაში. იმის გამო, რომ ჩვენ არ გვაქვს შესწავლილი 1921 წლის მოვლენები და ეს სპეციალურად ხდება ხალხის გაბითურება და დადებილება რაღაც არამიწიერი იდეებით, რომლის აღსრულება ჩვენ ქართველებს არ შეგვიძლია. ჩვენ მოვიდა 90-იანი წლები და ჩვენ დავკარგეთ უფრო მეტი. ანუ 1921 წელს დავკარგეთ უფრო მეტი რაღაც იდეების გამო, 1990 წელს დავკარგეთ უფრო მეტი იდეების გამო, 2008 წელს დავკარგეთ უფრო მეტი იდეების გამო. ამიტომ მნიშვნელოვანია რა? მნიშვნელოვანია, რომ იდეები იყოს გამაგრებული ქმედებებით და შესაძლებლობებით. თუ ეს იდეები და ეს სურვილები არ არის გამყარებული რაიმე რეალური შესაძლებლობებით, მაშინ ეს იდეები და სურვილები ემსგავსება იმ სიტუაციას, როდესაც გიორგი მეფე ეუბნება შორინას, რომ ჩამოგაშორებო შენს საქმროს, ასე ვთქვათ, და მიუშვებს ისეთ საქმეზე, რომელიც არის შეუძლებელი და ასე ვთქვათ, იგივე ხდება ამ შემთხვევაშიც, ესე იგი ვიღაც გვიშორებს უბრალოდ, ვიღაც ასუფთავებს ამ ტერიტორიას. ანუ რაღაც ეროვნული იდეებით, ეროვნული სურვილებით, რომელიც რასაკვირველია ძალიან კარგია თავისუფლება და დამოუკიდებლობა. მაგრამ თუ ეს არ არის, კიდევ ვიმეორებ, დამყარებული რეალურ საშუალებაზე, მაშინ ამ შემთხვევაში ხდება უბრალოდ ერის წამოგება რაღაც პროვოკაციაზე და უბრალოდ ხალხის ჩახოცვა და ტერიტორიის განთავისუფლება რა. გამოიწერეთ არხი, გააზიარეთ არხი, დააფინანსეთ, გააკეთეთ დონაცია და გვპირდებით, რომ თქვენი აზროვნება უფრო საინტერესო გახდება. დიდი მადლობა.